მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ხო და დღეს ვიღებთ ისევ მრბოლერის ცხოვრებას მეგობრებო, დაგიბრუნდით მრბოლერის ცხოვრებით მეგობრებო, კაი ხანია რა აღარ გადამიღია მეგობრებო, ერთი კვირა კიდე ვიდეო არ გადამიღია, იმიტომ რომ ყოველ პარასკევობით მაქვს ტელეფონი და პარასკევს გუშინ ძალიან ცოტა ხანი ვიყავი ტელეფონში და ამიტომაც ამ ვიდეოს შაბათს ვიღებ. და მეგობრებო, ეხა გავიღვიძე. გავიღვიძე, ესაა ჩემი საძინებელი. ჩემთან ახალი წელი არ დამთავრებულა და გავიხედოთ ერთი ფანჯარაში რა ხდება. ხო, ისე ახალი მეზობლები მყავს. ეგ ახალი მანქანა იყიდეს, ამან ახალი მანქანა და რავი და კიდე თოვლია ჩვენ სახლში, იქ თოვლის ბაბუა ააშენეს ბავშვებმა. უფრო სწორად გააკეთეს. ხო და ჩავიდეთ აბა პირველ სართულზე და რავი, წავიდეთ ერთი აბა, არა, აქედან არა, გარაჟი აქეთ გვაქვს. ხო, აქეთ გვაქვს გარაჟი, მეგობრებო. და აი ჩვენი ახალი მანქანაც, მეგობრებო. ჩვენი მაგარი მანქანა. ო, კარი ვეღარ დავხურე. აღარ იკეტება კარი, რავი, მერე გავაკეთებინებ ხელოსნებს და ესეც ჩვენი ახალი მანქანა და აა, უფრო სწორად ახალი არა, 53 ის არის. სერია მეგობრებო ეს და მთელი 53 40 უკვე ჩვენს გვერდითაა რა, მოკლედ ეს მანქანა და რამდენჯერ ერთი ხუთჯერ მგონი დავამტვრიე და გავაკეთე, რავი. აი ესაა ჩვენი ახალი გარაჟი და რაღაცები, აუ ძალიან მაგარი ხმა აქვს და ძალიან მაგარი მანქანაა პროსტა, ანუ აქ პოლიცია ნელა რაც გავიტანო. რა უნდა ჩემ სახლში პოლიციას, მაგრამ ჩვენთან არ არიან. აპა, რას მიპიპინებ ძმა? ხო, მოკლედ. ჩვენ ეხა რას ვაპირებთ ეხა? ჩვენ უნდა ვიყიდოთ ახალი ბარი, მეგობრებო, იქ რომ იმავშვებოდი ხოლმე, მეგობრებო. რომ გავქურდე სამჯერ თუ ორჯერ. ის ბარი უნდა ვიყიდო. იყიდება თურმე რა. ხო და აუცილებლად უნდა ვიყიდო, იმიტომ რომ ძალიან აღარ მაქვს რა არც ბარი, არც ბიზნესი, ყველაფერი ერთი ბიზნესი დამინგრიეს, პოლიციაში მივედი, პოლიციამ არაფერი არ გააკეთა. ხო და რავი რა. ერთი ბიზნესი მქონდა, იგიც რაღაცა ჩემი ადგილი ვიყიდე, სადაც მანქანებს ვყიდიდი და რაღაცეები და ისიც აღარ მაქვს მეგობრებო, პოლიცია და ხო არ ვეღადავ ხო? აუ, ხო არ ვეღადავ, ცოტათი გავკარი, მაგრამ არ რა უშავს რა გავაკეთო ეხლა. აქ ძალიან ცუდი გზაა, იმენა არ მიყვარს. ხო, რას ვამბობდი? ეგეთ პოლიცია მისაქრა რა, მეგობრებო. პოლიციამ წამართვა მაშინ რაღაცები რომ ჩავიდი და აღარ დამიბრუნეს. ისტორია გამისუფთავეს, მაგრამ ეს აღარ გადამიბრუნეს და აუ, ხო არ ვეღადავები. ეს რა იყო, მეგობრებო? ეს ეხა აუ მეგობრებო, ეს არ იყო ისა ჩაფიქრებული, უბრალოდ რაღაცამ გაჭედა. ასე ჩავთვალოთ მე. ეს არ იყო მეგობრებო ჩაფიქრებული საერთოდ. და არა, აქ ავარია მეგობრებო, ეს არ შევიმჩნიოთ. აუ, აქ ავარია, ხო არ ვეღადავები. ჩემ წინ მოხდა ავარია და აუ, ეს არ იყო მეგობრებო, ეს წყალში ჩავარდნა ჩაფიქრებული. პროსტა შემთხვევით ჩავარდი მეგობრებო, არა უშავს. ხო, წავედით ეხა მეგობრებო.. და მეგობრებო, ხანდახან არ გამოვა ხოლმე, მაგრამ შეიძლება ესეც არ იყოს ედიტიანი ვიდეო და არაფერი, მაგრამ თქვენ მაინც გამოიწერეთ, იმიტომ რომ მე ისედაც ცოტა ხანი მაქვს ტელეფონი და ედიტს უნდა კაი ხანი დრო და რავი, იქ რაღაცა და მაგაში ვხარჯავ დროს და ჯობია ვიდეოებში გადავხარჯო დრო ვიდრე ედიტში. და მერე ვნახავ ვიდეოს, იქნება და ვიდე ეს ედიტორს ვნახავ. და რავი. წავედით ახლა გავაჭიმიოთ ამ მანქანას და არა. კაი ძმა, რა იყო ძმა, აუ კიდე კაი ცოტა ფარი და ბამპერი. თვალში ვერ იხედე, აუ თვალში ვერ იხედები ძმა. ძმა, წითელზე გადმახვედი და მე მომდიოდი ჩემთვის მწვანეზე. გადი რა, იქით რა, ამდენ ლავთენია, ახედე მაინც საათზე მაინც დაიხედე, ამდენ ლავთენია. და ავარია მინდოდა. აუ ბიჭო, აი ახლა რა ვუყო ამ მანქანას მე? რა ვუყო და გააკეთე და ჩემიც მიაყოლა ზედ, უნდა გააკეთო ჩემიც. აუ. და მე გადავები. აი ესე ჩემი ბრალი იყო მეგობრებო, წითელზე გადმოვედი და ეს მოდიოდა მწვანეზე და რა გააკეთე ძმა? მოდი აქ. გადმოდი ერთი მანქანიდან ბიჭო. გადმოდი ერთი. აბა გადმოდი მანქანიდან. კიდე ხაბარ დამეტაკა? ეს ვერა. წესიანად იყავი ძმა შენ? ხო, ეს ვერა ვინა ეს კაცო კიდე მე კიდე დამეტაკა, კიდე გააფუჭა ჩემი მანქანა. ისეც არ ეყოფოდა ამას ახლა მე დავუმწვიე მანქანა და მერე ამან მე კიდე ხამ გამიტანა და ეს მანქანა მართლა გაიტანა. აი ბიჭო შენ რა გინდა მერე რა? შენ თქვენი დასვამი ხო არ ხარ ძმა? წადი თავი გამარებე ეხა. რა წავიდეს ბიჭო ჩემი მანქანა მიაყოლა ზედ შენც და მაგარაც რა ნაწილებიც დაამტვრიათ ისინი უნდა ისექნა. კაი, კაი, მე რა დაგიმტვრიე ერთი ფარი გაგიმტვრიე. კაპოტი გაქვს შესაცვლელი, ბამპერები და ორივე ფარი დაგემტვრიე თუ რა. თუ ბიჭო შენ არ იცი მგონი ხო რა რომელ მხრიდან დამეჯახი? რომელ მხრიდან? უი ხო გამოვშდერდი. აქედან კარი გაქვს შესაცვლელი. ანუ მე მარტო კარი უნდა ვიყიდო მეგობრებო და შენ ბამპერი გაქვს შესაცვლელი ძმა მანქანაზე. ხო და ყველაფერი რა და მოკლედ მე წავედი, ნომერი მომწერე, უფრო სწორედ მომეც. ხო და დაგირეკავ რა და უეჭველი გავაკეთებ მაგ მანქანას ბიჭო. კაი, კაი ძმა მიდი, მადლობა და მოდი ბიჭო, ვერა ბიჭო, თქვენი მანქანა რატო დამიმტვრიე ძმა მანქანა? მე რა დაგემტვრიე, მე გაჩერებული ვიყავი, ავარია მომივიდა და შენც მიაყოლე კიდე. აუ კაი რა, მოდი მე დაგტოვებთ და თქვენ რავი, არ გარაგრძეთ ჩხუბი არა რა და რა უნდოდა ისე იმას, ანუ ან პროსტა რა უნდოდა და ჩემი მანქანაც მივამტვრიე, ხო არ ვეღარ დავები და რავი რა გავაკეთო? არ ვიცი. ოპა, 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 კიდე აღარ მანქანას დავეჯახე კიდე. ხო გადაირეოდა მაგის პატრონი. ო, ჩემ მანქანას რა ვუყო ეხლა? კაი რა ღმერთო და არ ვიცი, თქვენ დაალაიქეთ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და რავი, და მეგობრებო კიდე ჩემი ხელოსანი მჭირდება და ჩემი სახელოსნო ისე ჩემი სახელოსნო წავედით ვნახოთ, იმიტომ რომ მარტო ჩემი სახელოსნო არის ცოცხალი მგონი, ისიც არ წაურთმევიათ მგონი და. ნახავ აბა ვინმე თუა შიგნით ან რაღაცა ვაფშე არ ვიცი არაფერი ჩემს სახელოსნოზე და გამატარეთ ძმა რა, გამატარეთ. ოპა, კი, ძმა. ვისი ეს ახლა? არა, ჩემია მეგობრებო ეს სახელოსნო ისევ არ წაურთმევი არავის. და რავი. ძალიან კაია მეგობრებო და ოპა! ოპა, ხო არ მეღადავები და რა? მოიცა, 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 მოიცა. ძმაო, ძმაო, ცოცხალი ხარ? ცოცხალი ხარ? ვაიმე, ცუდათა. მოდი აქ. აუ, ხო არ მეღადავებია ეს რა? მეორედ მოვყევი ავარიაში და ეს რა არის, ბიჭო? ეს რა არის? პროსტა უყურეთ ეს რა არის, მეგობრებო. ნახეთ. ეს აა ცუდად ვხარ. ფეხი აქვს მგონი მოტეხილი, მოიცა, მოიცა. ალო, სასწრაფოა? დიახ, დიახ. ეს ფეხის მოტეხილობით არის ავარიას არა უდოთ რა, ავარიაში მოვყევით. ხო და დაშავდა რა ადამიანი და რავი. მოდით რა დროზე. სად მოვიდეთ? აუ სად და სითი 2 და სითიში მოვიდეთ. ძალიან შორი ადგილია. და არ ვიცი, ვეცდებით რომ მოვიდეთ. ჩქარა. ბიჭო, არ გესმით რომ ავარია მოგვევიდა და ცუდად არით ხო? ადამიანი. კი, კი, გვესმის, მაგრამ რა გავაკეთოთ, ძალიან შორსაა საავადმყოფო აქედან და თუ მოვედით დროზე მოვალთ. კაი, კაი. ამას რა ვუყვა ეხა? არა, არა, მე უნდა გადავარჩინო. მოდი აქ. მოდი. არ მომეყაროთ, იქნებ გადავარჩინო ეს ფეხის მოტეხილობა. მოიცა, მანქანაში რაღაცა მინდევს. აუ. აუ, არ მი აუ, ვინმეს არ იღება ისა სამარგული რომ მოვიღო რაღაცა ეს ნაჭერი და რაღაცეები მქონდა. ძმა, რა ხდება, რა ხდება, რამე ხო არ დაგეხმარო? ძმა, მომისმინე ხა ავარია ხო ავარია მოგვევიდა ეხა და ეს რამე ნაჭერი რაღაცა ხო არ გაქვს? პირველად დახმარება რომ ჩაუტარო. კი, კი, აჰა, გამომართვი აგერ, აგერ ეხა ვიყიდე რაღაცა ჩემ შვილს და ჩემი შვილიც ფეხი აქვს მოტეხილი ცუდათაა და რავი. კაი, კაი ძმა, გაუძელი, გაუძელი. ფეხის მოტეხილობას ვაფშე ეხა წავიყვან, გადმოვიყვან მანქანიდან მეგობრებო, წავიყვან და მივიყვან აი იქ ერთი მეგობარი ვიცი, რომელიც ექიმია და ის გასინჯავს რა. აბა, მოდი. მოდი. აჰა. ოპა, შევხვიეთ, შევხვიეთ, ჩაჯექი ძმაო, ჩაჯექი. ეხავე წაგიყვან კაი ადგილას. ა და მანქანა როგორ დამემტვრა? აქეთა მხარეს არ სინთება ისა ციმციმები. წავედით აქედან პირდაპირ უნდა გადავაჭრა და ჩქარა უნდა ვიაროთ დროზე. ორჯერ მოგვივიდა დღეს ავარია, არ ვიცი ეს მანქანა რანაირად გაკეთდება, სავარაუდოდ გავყიდი მეგობრებო. ძალიან კი მინალება, მაგრამ რა გავაკეთო რა. არ დამიწერეთ კომენტარებში გავყიდო თუ ასე იყოს ეს მანქანა, არ ვიცი. არა, უნდა გავყიდო უეჭველი, იმიტომ რომ ეს აღარც გაკეთდება, შანსი არა ამის, ნულია გაკეთება. აი იქეთა მხარე თან ძალიან ძვირი მიჯდება მერე ამის გაკეთება და ყველაფერი შესაცვლელი ექნება ეხა ამას და რავი, მეგობარო, გაუძელი ცოტაც მალე მივალთ. მეგობარი მყავს მეგობრებო და იქ და ჩქარა უნდა მივიდეთ ეხა მეგობართან მეგობრებო და გასინჯავს რა და რა ხო არ მეღადავები მეორე ავარი, მესამე ავარია. კაი რა ხა კაი რა. წავედით.. სამი ავარია, წავედით ერთი. გამატარეთ, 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 ჟღარა, ჟღარა. გამატარე რა, ვაუ, ეხა ისედაც უნდა თან ავარია მინდოდა კიდე. მესამე ავარია უფრო ცუდად გახდა ეხა რა. აქ ახალი მეზობელი უნდა დასახლდა ყველაზე მაგარია, იმიტომ რომ გადმოდი, გადმოდი მეგობარო, ჩქარი, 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 ჩქარი. გადმოდი, გადმოდი. გადმოდი, სად არის ექიმი? ექიმო, ექიმო, ისა, ბიჭო. მახო. ხო, ბიჭო, რა არის? მახო, მახო რა არის? ბიჭო, გაყვაწები რა გადაარჩინე, ძალიან ცუდასაა. ფეხი აქ მოტეხილი სავარაუდოდ რაღაცები და სასწრაფო იგვიანებ და მოსვლას და უცებ წამომიყვანა მერე შენთან შენ გამახსენდი ავარიაში მოვღევით რაღაცა კვდება მგონი რა ვიცი ძალიან ცუდადაა. ხო, ამის გადარჩენის შანსი მგონი ძალიან ცოტაა, მაგრამ რავი ვეცდები რომ გადავარჩინო. კაი, კაი, კაი. ვახ ბიჭო. ეს რა მოგვივიდა რა ხო არ მეღადავები. აუ. და მეგობრებო, ეხა ეს მანქანა დღესვე უნდა გავყიდო, უეჭველი უნდა გავყიდო დღესვე, იმიტომ რომ რავი, ერთი 5000-ად კი გაიყიდება, მაგრამ რა გავაკეთო აბა? დამიწერეთ კომენტარებში მოკლედ რა გავაკეთო და რავი, გავყიდი რა, უფრო სწორად მე აღარ ცალია ეს მანქანა რო ფოტოები და გავყიდო და რაღაცა ჩემ მეგობარს გავაყიდიებ რა. ხო და დამიწერეთ კომენტარებში გავყიდო თუ არა და ეს იყო დღეს ჩვენი ვიდეო მეგობრებო და გამოიწერეთ არხი, დავალაიქოთ ვიდეო, იმიტომ რომ 800 გამომწერამდე გვაკლია 13 გამომწერი მეგობრებო, მხოლოდ 13 გამომწერი 800 გამომწერამდე და გეხვეწებით გამომიწერეთ მეგობრებო და რავი, ძალიან ცუდად დამთავრდა ეს ყველაფერი, იმედია ცოცხალი იქნება. ხო და წავედით რა მეგობრებო, ნახვამდის.